მოგესალმებით. ხშირად მომართავს ზრდასრული პაციენტები ესეთი შეკითხვით. ექიმო, შესაძლებელია თუ არა გავასწორო ჩემი სკოლიოზი რაიმე მანიპულაციებით? მე თქვენ გეტყვით, შეუძლებელია ზრდასრულ ასაკში მოხდეს სკოლიოზის გასწორება და რატო? ასაკთან ერთად ხერხემალი და ზოგადად ძვირსახსროვანი სისტემა მაქსიმალურად ღებულობს სტაბილურ ფორმას, რომლის გასწორება უკვე შეუძლებელია. ზოგადად იცოდეთ, რომ მაქსიმუმ ბავშვების ასაკში, კერძოდ მაქსიმუმ 11-12 წლის ასაკამდე შესაძლებელია აღნიშნული პრობლემების ხერხემლის გასწორებასთან დაკავშირებით გარკვეული მანიპულაციების გაკეთება, ვარჯიში, მასაჟი და ასე შემდეგ. ხოლო როდესაც უკვე ჩამოყალიბებულია ძვირხსროვანი სისტემა, ამ პერიოდში პრაქტიკულად შეუძლებელია, რომ შეცვალო ხერხემლის ის სტაბილური ფორმა, რომელიც უკვე მიღებული აქვს პაციენტის ძვირხსროვან სისტემას. ამიტომ გავუფრთხილდეთ თქვენს ჯანმრთელობას.